მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს აღურებელს. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენ კითხვა-პასუხის დღე გვაქვს. და მოდი და თანმიმდევრობით მიყვეთ თქვენ შეკითხვებს ყოველგვარი შესავალის გარეშე, რომ რაც შეიძლება ბევრის თქმა მოასწროთ და ბევრ შეკითხვაზე მოასწროთ პასუხის გაცემა. Პირველი შეკითხვა ესეთია. გამარჯობათ, კითხვა მაქვს მამაოსთან. ძალიან გთხოვთ, გადასცეთ. მაინტერესებს, ტანჯვა ვისგანაა? ღმერთს ხომ არ უნდა ადამიანის ტანჯვა? იმიტომაც გაეკრა ჯვარს ჩვენი გულისათვის. მაგრამ თან ღვთის გარეშე თმის ღერი არ დაგვარდებათო. იქნებ კარგა დაგვიხსნას მამაო, ეს ორი როგორ დავაკავშიროთ ერთმანეთთან? თან ღმერთს არ უნდა ჩვენი ტანჯვა, თან მის გარეშე არაფერი ხდება. ძალიან ვრკოლდები, გთხოვთ, გადასცეთ. მადლობა წინასწარ. ჩემო ძვირფასო შეკითხვის ავტორო, მართალი ბრძანდებით იმაში, რომ ქრისტეს სწორედ იმისთვის გაეკრა ჯვარზე, რომ ჩვენ არ ვიტანჯოთ, მაგრამ მოდი ჯერ გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან. გავმიჯნოთ სულიერი ტანჯვა და ხორციელი ტანჯვა, ხო? ქრისტე, მოდი კარგად რომ დავაზუსტოთ, ხო, ჩვენ გაეკრა ჯვარზე იმისთვის, რომ ჩვენ აგვარიდოს სულიერი ტანჯვა, რომ ჩვენთვის დაებრუნებინა კვლავ ის ერთობა, რომელიც ჩვენ თავის დროზე ჰქონდა ღმერთთან და რომელიც უნდა ჰქონდეს ყველა ქრისტიანს. რაც შეეხება ხორციელ ტანჯვას, აი ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება, მოდი ეს ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ, უფრო ადვილი გასაგები რომ გახდეს ეს ყველაფერი. როდესაც ადამმა და ევამ შესაბამისად შეცოდეს და უფალმა შემდეგ დაუდგინა მათ, ასე ვთქვა, თავიანთი კანონები, ხო, დედაკაცს უთხრა, რომ ტანჯვით შობდეო შენს შვილებს. მიაქციეთ ყურადღება, ტანჯვით შობდე შენ შვილებსო, ესე უთხრა დედაკაცს უფალმა. იმის გამო, რომ შენ აი ესე დაარღვიეს ნება და შეასწინე შენი მეუღლეც. ამის გამო შენ შთამომავლობას შობ ტანჯვით ტკივილებში. მამაკაცს უთხრა, მიწა, რომლიდანაც შენ ნაყოფი უნდა მიიღო და რომლიდანაც უნდა იკვეფო, იკვებო, აღმოგიცენებს შენ ეკალს და კუროსთავს, სარეველას. და ხელს შეგიშლის, შეგებრძოლება, ანუ მიწასთანაც მოგიწევს აუცილებლად შრომა და ჭიდილი. ისე არ არის, რომ დათესვა ამოვიდეს და პირდაპირ მოკრიფო. არა, ბევრი შრომა მოგიწევს და შემდეგ დაუმატა ოფლითა შენითა სჭამდე პურსა შენს. შემოს ადამიანს ეს ტყავის ამოსელი, რომელიც დღეს გმოსია ჩვენ. მე არ გულისხმობ ტანსაცმელს, გულისხმობ აი ჩვენს ხორციელ ბუნებას, როგორითაც დღეს ვართ ჩვენ. ეს სოდვის შედეგია, მინდა იცოდეთ. ესეთი ღმერთს ადამიანი არ შეუქმნია, როგორც დღეს ვართ ჩვენ, აი ხორციელი მოკვდავი ხსნადის სხეულით. უფალმა შექმნა ჩვენ ისეთები, როგორი სხეულით შეიმუსა სულიერი და უხრწნელი იესომ აღდგომის შემდეგ. ეს სხეული, რომელიც დღეს გაგვაჩნია ჩვენ, ეს არის კიდევ ერთხელ გეოვნებით სოდვის შედეგი. ანუ შეგმოსა ამ სხეულით, დაგვიდგინა ჩვენ ჩვენი დავალებები, ქალსაც, კაცსაც. ანუ ნახეთ, თავიდანვე შეაგუა ადამიანი, რომ იმისთვის, რომ მოხდეს გამოსყიდვა, აუცილებელია, რომ რაღაცა ტანჯვა გაიაროთ. ტანჯვა არის განსაწმენდელი, ტანჯვა არის გამოსასყიდი ადამიანის სოდების. ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება. თავად უფალმაც კი აი თვითონ შეკითხვის ავტორიც ამბობს, რომ ეხა ქრისტე ხო იმიტომ მიტანჯაო,
რომ ჩვენ აღარ დავიტანჯოთ ხო და ჩვენ რიღაცთვის ვიტანჯებით და ახლობით ესეთი ხო ამ შეკითხვის შინაარსი რა და ამის გამო ვკლდებიო რომ აი ამდენი ტანჯო და ამდენი განსაცდელები რომ მოდის ჩვენ ცხოვრებაში რა რომ ღმერთს თითქოს არ უნდა ჩვენი ტანჯვაო თითქოს ჩვენი გულისათვის იტანჯა თვითონ რომ ჩვენ აღარ დავტანჯულიყავითო თან იმას გვეუბნებაო რომ ჩემ ნების გარეშე ვარ ცერთით მიზღერი არ ჩამოგივარდებათო და თან მაინც ამდენი ტანჯვით და ამდენი განსაცდელებით არის სავსე ჩვენი ცხოვრებაო და ვერ ვაკავშირებ ერთმანეთთან რა ხდებაო ხო ნახე შემოძვირფასებო ქრისტეც კი მოდი ისე ადამიანურ ჭრილში რომ განვიხილოთ ადამიანი რომელსაც საერთოდ არავითარი ცოდვა არ ჩაუდენი ამ ქვეყანაზე ხო ქრისტე ხო სრულყოფილი ადამიანიც არის იმასთან ერთად რომ სრულყოფილი ღმერთია ხო მიუხედავად იმისა რომ მან იმემკვიდრა აბსოლუტურად ყველა ჩვენი დაცემული ბუნების თვისება და მიდრეკილებაც სულიერი ნებისმიერი ცოდვისადმი მიუხედავად ამისა უფალს არ მიუღია ცოდვა. ყველანაირი ცოდვიდი, ცოდვიანი და ცოდვისადმი მიდრეკილება მას გადაეცა ჩვენგან, მაგრამ ცოდვა არ მიუღია მას ფიქრის დონეზეც კი. დაბადებიდან მოყოლებული. ცოდვა არ გაკარებია მის ბუნებას. მიუხედავად ამისა და მიუხედავად იმისა, რომ ტანჯვა და თავისი კულმინაცია ეს ხორციელი სიკვდილი, რომელსაც ჩვენ ყველას გვეშინია, ხო? მაინც განიცადა მან. იმის გამო, რომ აი დაცემული ადამიანური ბუნების მატარებელი იყო და როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, მან იტვირთა სრულიად კაცობრიობის ცოდვები თავის თავზე აიღო. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამით ჩვენ თავისუფლდებით ჩვენი წილი განსაწმენდელი ღვაწლისაგან. ნახეთ როგორი რამეა შემოძვირფასებული. მხოლოდ სინანული არ არის საკმარისი ჭირ შემთხვევაში. არსებობს რაღაცა გარკვეული ტიპის ცოდვები, აი მაგალითად ვიღაცა გულში განიკითხე, რაღაცა ლოცვა დაგეზარა ძილის წინ და ვერ წაიკითხე თქვა. შემთხვევით არასამარხო შეჭამე. უნებლიეთ ვიღაცას რაღაცა მოატყუე. არის რაღაცა კატეგორიის ცოდვები, რომლებიც მართალია ცოდვა და მართალია უნდა ნანობდე და უნდა ზრუნავდე იმისათვის, რომ ეს ცოდვა თქვა შენს ბუნებას არ ახასიათებდეს, მაგრამ ეს ისეთი კატეგორიის ცოდვებია, რომლებიც გულწრფელი აღიარების დროს, როცა სინანულით გულწრფელად აღიარებ ადამიანი, წარიხოცება მომენტალურად. მაგრამ სამწუხაროდ არსებობს ისეთი ცოდვები, რომელსაც ჩვენ ისეთ მომაკვდინებელ ცოდვებს ვეძახით, მძიმე ცოდვებს, რომლის ახსახოცათაც არ არის საკმარისი მხოლოდ სინანული, მხოლოდ აღიარება ამისა ღვთის წინაშე და მოძღვრის წინაშე. არამედ აუცილებელი არის ამ ყველაფრის გამოსყიდვა. ეხა ნახეთ, მე ძალიან ბევრი ადამიანისაგან მომისმენია, რომ ეხა მამაო, მე ისეთი ცოდვილი ვარ, მე ისეთი საშინელი ვარ, მე საუბრობ გულწრფელად, როდესაც ნანობენ ხოლმე რა ამ თავიანთ ცოდვებს. რომ როგორ შეიძლება მე რომ ჩემი ცოდვები გამოვისყიდო, შეუძლებელია ღმერთი მე ამას არ მაპატიებს, არ მომიტევებს. ეს ყველაფერი ტყუილია შემოძვირფასებო, იმიტომ რომ სანამ ადამიანის პირში სული უდგას, ყოველთვის არსებობს იმის შესაძლებლობა, რომ მოინანიოს და ღმერთი კაც მოყარეა და მისცემს მას ამ ყოველფრის გამოსყიდვის საშუალებას. უბრალოდ ნახეთ როგორი რამეა. შენ როდესაც გულწრფელად განიცდი შენ ცოდვებს, მზად უნდა იყო იმისთვისაც, რომ შეიძლება რაღაცა ტკივილები სატანას მოგიწევს. და იმ ტკივილებში შენ განგწმენს მე ღმერთი და მოგცემ საშუალებას, რომ გამოისყიდო. აი როდესაც აქ ამ ქვეყანაზე ჩაიდენს ადამიანი რაღაც ამა თუ იმ დანაშაულს, რა ხდება ხოლმე? შემდეგ მას სამართალ დავცავი ორგანოები აპატიმრებენ, აღუკვეთენ თავისუფლებას და იმის დამიხედვით თუ რა სიმძიმის დანაშაული ჩაიდინა, არის შესაბამისი სასჯელიც, ხო? რისთვის არის ეს სასჯელი დადგენილი? სასჯელი არის დადგენილი სწორედ იმისთვის, რომ ის სასჯელი არის საპირწონე იმ დანაშაულისა, რომელიც მან ჩაიდინა. რომ მოხდეს იმ ადამიანის მიერ იმ თავის მიერ ჩადენილი დანაშაულის გამოსყიდვა. რომ კი ჩაიდინა, ვთქვათ, ახლა ეს სასჯელი, ვთქვათ, რაღაცა დანაშაული იქურდა მაგალითად, ხო? მაგრამ სამაგიეროდ აი რამდენი წელი შემდეგ იტანჯა იმითი, რომ მას თავისუფლება ჰქონდა აღკვეთილი, არ ჰქონდა საშუალება თავის ოჯახის წევრებთან ურთიერთობის, არ ჰქონდა საშუალება თავისუფლებაზე ყოფნის და ასე შემდეგ, ხო? ნუ ახლა ყველა
მოგეხსენებათ კარგად, თუ ციხე რამდენად მძიმე მდგომარეობაა, ხო, ადამიანისთვის. ეხლა ვინც ნამყოფია, მით უმეტეს ის ყველაფერს ამას ძალიან კარგად ხვდება, ხო? Და ბევრი ყოფნაც არ არის საჭირო იმისთვის, რომ გაიაზრო ადამიანმა, თუ რამდენად ტანჯველი მდგომარეობაა, ხო? პატიმრობის მდგომარეობა. მაგრამ რისთვის ხდება ეს ყველაფერი? Რომ მოხდეს იმ ადამიანის რეაბილიტაცია შემდეგ საზოგადოებაში, რომ როდესაც უკვე ადამიანი მოიხდის იმ საჯელს, რომელიც იმ თავის მიერ ჩადენილი დანაშაულის გამო ეკუთვნოდა, ხდება უკვე მისი რეაბილიტაცია სოციუმში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველა მიცის, უკვე ჩაიდინა რაღაც საჯელი, ისა დანაშაული, მაგრამ შესაბამისად გამოისყიდა ეს ყველაფერი აი იმ საჯელით, რომელიც მან მიიღო. Და თვითონ იმ ადამიანისთვისაც არის ეს უპირველეს ყოვლისა აუცილებელი, იმიტომ რომ მან საკუთარ თავში უნდა მოახდინოს თავისი პიროვნების რეაბილიტაცია. Და მან იცის უკვე, რომ აი ზუსტად ისაც თქვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მძიმე დანაშაული ჩაიდინა, სამაგიეროდ აი იწვნია კიდევაც და მიიღო მან ის სასჯელი, რომელიც ამ დანაშაულის გამოსასყიდად იყო საჭირო. ხა ნახეთ, როდესაც ადამიანურ, ესე ვთქვათ, ხორციელ დანაშაულზე არის საუბარი, აქ უფრო იოლი გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც საქმე მიდგება სულიერ დანაშაულზე, რომელსაც ცოდვა ქვია, რომელიც შეიძლება სხვამ ვერ გაიგოს, ამის გამო არავინ დაგაპატიმროს, ვთქვათ, არავინ არ გიჩივოს, მაგრამ შენი ცირო ღვთის წინაშე ძალიან მძიმე რაღაც ჩაიდინა, ხო? ესეთ შემთხვევაში ეს ყველაფერი ნებაყოფლობით უნდა მოხდეს. ანუ ადამიანმა თვითონ უნდა განუსაზღვროს საკუთარ თავს ის სინანული და ის სასჯელი. მოდი ისე ვთქვათ, რომ თვითონ ის სინდისის ქენჯნა ყველაზე მწველი და ყველაზე მტანჯველი სასჯელია, რომელიც გულწრფელი სინანულის შემთხვევაში მოხვდება და ეუფლება ადამიანს. იმიტომ რომ აი იმ სინდისის ქენჯნაში იწვის შემდეგ ის ცოდვა და ის დანაშაული, რომელიც შეიძლება გაიაზრე უკვე. ეს ერთი. Და მეორეც, კაცმოყვარე ღმერთი გვაძლევს საშუალებას შემოძვირფასებულ, რომ აი სწორედ იმ განსაცდელებით, იმ ტკივილებით, იმ ტანჯით, რომელიც ჩვენზე ეშვება, ჩვენ შევძლოთ და გამოვისყიდოთ დანაშაული. აი უფრო კარგად გასაგები რო გახდეს, კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვეთ, ნახეთ. ალბათ ბევრ თქვენთაგანს გქონიათ ესეთი განცდა, როდესაც აი რაღაცა არასწორად გაგიკეთებიათ, აი რაღაცა სუდად მოქცეულ ხართ. რაღაც სუდვა ჩაგიდენიათ, ისეთი რა ზნეობრივი ხასიათის, რომელიც შეიძლება ბევრმა არავინ არ ეცის. Და შეგრძნება გქონიათ ისეთი აი შინაგანი სურვილი, მოთხოვნილება რა, რომ აი იმდენად გწიწკნით სინდის, იმდენად გტანჯავთ, იმდენად გაწვალებთ, იმდენად იტანჯებით, რომ ეს სურვილი გაქვს და გირჩევნია, რომ ერთი ათმა კაცმა გაგლახოს რა, ვიდრე აი სინდის იმ ქეჯნიდეს რა, აი დაახლოებით ხო ხდებით რას გეუბნებით. მე მქონია მაგალითად ეგეთი განცდა. და აი ესეთ დროს, აი ეს ამბავია ზუსტად რა, რომ აი როდესაც უფალი დაუშვეს მაგალითად, რომ რაღაცა განსაცდელით, რაღაცა ტკივილით შენ შეიმსუბუ უკვე ის მართლა ესეა, მაგ დროს მართლა გირჩევნია, რომ ვიღაცამ გაგლახოს, მართლა გირჩევნია, რომ რაღაცა ფიზიკურად გეტკიმოს, იმიტომ რომ სულიერ ტკივილთან ახლოს ვერ მივა ნებისმიერი ფიზიკური ტკივილი. და როცა სული ტკივა ადამიანს, იქ უკვე ძალიან ძნელია ეს ყველაფერი რა. და გირჩევნია, რომ აი რაღაცა აგითხრათ რა, აი ყველანაირად ფიზიკურად სხეულის ყველა ნაკვთიკ ტკივდეს, ვიდრე სული ტკივდეს. და თუ კი ადამიანი სწორად უყურებს ამ ყველაფერს შემოძვირფასებულ და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მე შეკითხვის ავტორს მიმართავ ამ შემთხვევაში, ესეთ შემთხვევაში ის ტკივილები, ის განსაცდელები და ის პრობლემები, რომელიც ეშვება ადამიანის ცხოვრებაში, პირიქით მადლიერებით მიიღება ადამიანისგან და მადლობას უხდის ღმერთი ადამიანს ყველა იმ ტკივილისათვის. იმიტომ რომ სწორედ ამ ტკივილებში, სწორედ ამ განსაცდელებში, სწორედ ამ პრობლემებში კვატიობს ღმერთი, გვაძლევს საშუალებას, რომ გამოვისყიდოთ, ანუ გადავიხადოთ საზღაური ამ ჩვენს მიერ ჩადენილი ცოდვისა და ჩვენი სინდისი დამსუბუქდეს. მოდი ხა კიდევ ერთ შეკითხვა დავსვათ და ბოლომდე ამოვწუროთ ეს თემა მაქსიმალურად. ღმერთს ჭირდება ეს ყველაფერი, რომ რაღაცა ღმერთია ნაწყენი და გაბრაზებული და რაღაცა დაიმშვიდოს გული, ასე ვთქვათ, რომ აი ამ ადამიანმა კი მაწყენინა, მაგრამ აი სამაგიერო დაისაჯა. არავითარ შემთხვევის შემოძვირფასება. ღმერთ იცით როგორია. ღმერთმა სასიკვდილოდ განწირულმა და ჯვარზე დაკიდებულმა და ყველანაირად შეურაცხყოფილმა ადამიანთაგან ისევ ისითხოვა ჯვარზე, რომ ამაო აპატია არიციან რასაკეთებო.
ღმერთს ადამიანის პატიება არ უჭირს, ეს იცოდეთ სალსახად. ღმერთ წინასწარვე ნაპატიები აქვს ჩვენთვის ყველაფერი სანამ ცოდვას ჩავიდენდეთ. ღმერთს უკიდე გამოსიყვარული ახასიათებს. ღმერთის სიყვარული ზეაღმატებულია ნებისმიერ ჩვენს მიერ ჩადენილ ან ჩასადენ ცოდვას. Маш ристуйс არის საჭირო. Საჭიროა იმისთვის, რომ თვითონ ჩვენი სული დამშვიდდეს. Იმიტომ რომ ესეთი კანონზომიერება არის, რა რომ როდესაც შენ დამნაშავე ხარ და კი მაგიტომაც დავახარეს ხეცოდები, თქვა რაღაც თავის სიმძიმის მიხედვით. Არის რაღაცა მსუბუქი ცოდვა, რომელიც შეიძლება აღიარო, გულწრფელო და იგრძნო, რომ შენი სიმძიმის დამშვიდდა და დამსუბუქდა, მაგრამ როდესაც შენს მიერ ჩადენილი ცოდვა მაგალითად ვიღაცას აზარალებს და ვიღაცა ყავს დაზარალებული გინდა სულიერად, გინდა მატერიალურად, მით უმეტეს თუ მოკვდინებული ხავს ან რამე მსგავსი, ხო? ესე შემთხვევაში ესე მარტივად არ ხდება შენ ეს ინდისი დამსუბუქება, რომ ერთხელ თქვი და აღიარე, რამდენჯერ ყოფილა, რომ მოსულან ჩემთან და უთქვამთ, რომ აი მამო კი მაქვს მონანიებული ეს ცოდვა, მაგრამ შეიძლება კიდე მოვინანიო, იმიტომ რომ სულ მაწუხებს. მე სულ ვეუბნები ხოლმე ესე დროს, რა რომ კი ბატონო, რამდენჯერაც გაქვს ამის მოთხოვნილება, რამდენჯერ თქვი და აღიარე. Და მადლიერებით მიიღე ყველა ის განსაცდელი და ყველა ის ტკივილი, რომელსაც ღმერთი შენზე უშვებს, იმიტომ რომ სწორედ იმისთვის უშვებს, რომ ადრე თუ გვიან შენ იგრძნო, რომ შენ ამ ყველაფრის საზღაური გადაიხადე და შენ ის ინდისი დამსუბუქდეს. ამიტომაც არის ეპიდემიების ინსტიტუტი, ამიტომ ადებს მოძღვარი სულიერ შვილს ამა თუ იმ ეპიდემიას, თქვა ცოდვასთან მიმართებაში, ცოდვის სიმძიმიდან გამომდინარე, რომ იცის მოძღვარმა, რომ თვითონ იმ ადამიანს ჭირდება, რომ მიგრძნოს, რომ გამოისყიდა ის ცოდვა. აი ამისთვის არის აუცილებელი ეს ყველაფერი. და ეს მინდა რომ კარგად იცოდე და გაიაზრო და არ ვიცი მე მგონი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვწუხეთ. მოდი ხე შემდეგი შეკითხვა განვიხილოთ, თორე ახლა ეს იმხელა თემაა, რომ ამაზე შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბრო და საერთოდ ზოგადად ნებისმიერი შეკითხვა არის ხოლმე ისეთი, რომ შეიძლება ბევრი საუბარი ნებისმიერი შეკითხვაზე, მაგრამ მე ვცდილობ ხოლმე, რომ აი ის რაღაც აუცილებელი თქვა, რაც კონკრეტულად მსმენელს აინტერესებს და როგორც ადრეს გითხარით, ახლაც გეტყვით, რომ ვცდილობ, რადგან ეს დიალოგის რეჟიმი არ არის და მონოლოგია ჩემი მხრიდან, ხო? ვცდილობ ხოლმე წინასწარი სავარაუდო სპექტრიც გავითვალისწინო ხოლმე შეკითხვებისა, რომელიც შეიძლება გაჩნდეს კონკრეტულ შეკითხვასთან დაკავშირებით. ეხლა ესეთ შეკითხვა შემდეგი. მოძღვართან დაკავშირებით მაქვს კითხვა. ძალიან პატივს მცემ ამ პიროვნებას. ალბათ თავის სულიერ მოძღვარს გულისხმობს. თუმცა შინაგანი ადამიანურ ენაზე გადმოუცემელი წინააღმდეგობა მაქვს მის მიმართ. შინაგანი ადამიანურ ენაზე გადმოუცემელი წინააღმდეგობა, ანუ ვერ გადმოუცემო რაღაც ჩემიანი თუ ისეთი რაღაც წინააღმდეგობა მაქვს მის მიმართ. მოძღვარზე ლოცვაც მიჭირს. პიროვნულად კარგი ურთიერთობა არსებობს ჩვენ შორის. ხშირად ფიქრობ მოძღვრის გამოცვლას. ამას ვერ უმხელ მისდამი პატივისცემის გამო. მადლობა ამ შეკითხვის ავტორს და მე ვეცდები რომ გიპასუხოთ. ნახეთ ხალხო როგორი რამეა. ეს ძალიან პაკიზი თემა. მართალს ამბობს შეკითხვის ამ ავტორი, იმიტომ რომ მართლა ძნელია ამის ესე სიტყვიერად გადმოცემა. ძალიან რთულია. იმიტომ რომ არის შემთხვევები, აი მაგალითად მე რამოდენიმე შემთხვევას განვიხილავ. მაგალითად არის შემთხვევები, როდესაც ბევრჯერ მინახავს მე ესეთ შემთხვევას, როცა ოჯახი დადის ერთ სულიერ მოძღვართან და შესაბამისად ბავშვები თავიდანვე მიჩვეული არიან, რომ მშობლებს დაყავთ, თქვათ, ან მშობელს, ან მშობლებს დაყავთ თავის სულიერ მოძღვართან, თქვათ, ბავშვები. ხო, მე გადის დრო. სანამ პატარა, თქვათ, ეს ბავშვი, მანამდე სრულიად აკმაყოფილებს ის ურთიერთობა, რომელიც არსებობს მასა და მოძღვარს შორის. მაგრამ გადის დრო, იზრდება ბავშვი, იცვლება მისი მსოფლმხედველობა, უკვე რაღაცა ყალიბდება, აზროვნებას იწყებს, ცოტა სიღრმეებში იწყებს ჩასვლას და შეიძლება რაღაც მომენტში იგრძნოს მოზარდმა ბავშვმა, ან შეიძლება უკვე მოზრდილმა, თქვათ, რომ სულიერი მოძღვარი, რომელთანაც მიჩვეული ამდენ წლის განმავლობაში ბავშვობიდან ყოფნას და რაღაც უკვე ოჯახის წევრივით არის მისთვის, ვერ აკმაყოფილებს მის სულიერ მოთხოვნილებს. ვერ პასუხობს მის შეკითხვებს. ვერ ქადაგებს ისე, როგორც მას თქვათ, სულიერი საზრდო ექნებოდა კარგი, თქვათ, და ესეთი ხარისხი, ანუ
ვერ აკმაყოფილებს, ვერ აძლევს იმ საზრდოს, რომელიც მას სჭირდება. Მაგრამ ნახეთ, როგორ უხერხულობა ჩნდება მერე რა, რომ მას უყვარს ეს ადამიანი ადამიანურად. Იმიტომ ძალიან არის მიჩვეული, ბევრი სიკეთე ახსოვს მისგან, ბევრი სიტყვა ახსოვს, ყურადღება ახსოვს, სიყვარული ახსოვს, ეხლაც გრძნობს, შეიძლება, გესმით? Და არის აი ესეთ გაუგებრობაში. Მე გულისხმობ ამ შემთხვევაში ესეთ ყველაზე უკეთეს ვარიანტს მომდი ესე ვთქვათ, ხო? Როდესაც მოძღვარი არაფერს არ აშავებს, უბრალოდ ადამიანი, რომელიც მასთან სულიერად ურთიერთობდა, რაღაც მომენტში წინ წავიდა, გაასწრო მოძღვარს სულიერად. Ხდება ხოლმე ესეთ შემთხვევებიც, რა. Და ხედავს, რომ ვერ გაყვა მას სულიერ მოძღვარი, იმიტომ რომ ნახეთ როგორი რამეა, სულიერ მოძღვარს იქამდე შეუძლია გაგზარდოს, სადამდეს თვითონ არის მისული. Ანუ თვითონ რა სულიერ სიმაღლეზე იმყოფება, იქამდე შეუძლია აგიყვანოს. Იმის იქით ძალიანაც რომ მოინდომოს, ვერ წაგიყვანს, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ამაზე ბეჯურ გვისაუბრია, რომ სულიერი ურთიერთობა რითი იზომება, იმ შინაგანი გამოცდილებით, ხო? Ანუ შენ შეიძლება რაღაც 10 წიგნი ან 100 წიგნი კონდეს საკითხული, მაგრამ შენი სულიერი გამოცდილება სულ სხვა იყოს. Შენ სულიერად არ შეესაბამებოდი იმას, რაც გაქვს საკითხული, იმ ინფორმაციას, რომელიც შენს გონებაშია შემოსული. Შენ სულიერად შეიძლება სულაც არიყო იმ სიმაღლეზე. მაგალითად, შეიძლება ზეპირად იცოდე, თქვა იოანე ოქროპირის ან ანტონი დიდის ან რა ვიცი, ხო, ბასილი დიდის შრომები და მათი ნაწარმოებები და დამუშავებული კონდეს და ლექციებსაც კითხულობდი, მაგრამ ახლოს არ იყო ჩავლილი იმ სულიერ სიმაღლესთან. რა სულიერ სიმაღლეზეც მათ, აი ამ კონკრეტულ მამებს, გაეხსნათ თავის დროზე აი ეს სულიერი ცოდნა ღვთისაგან. მათგან ეს კარგად იგრძნობა, იმიტომ რომ ეს მათ შინაგანი განცდიდან მოდის. იმას გეუბნევიან და იმას გადმოგცემენ, რაც თვითონ განიცადეს, იმიტომ რომ შენზეც მოქმედებს. თუ შენ ამისთვის შინაგანად სულიერად ზათხარ, მაგრამ როდესაც ადამიანი უბრალოდ ინფორმაციულად არის მდიდარი და აქვს საკითხული ბევრი რაღაცა, მაგრამ ის რაც საკითხული აქვს, არ შეესაბამება მის ცხოვრების წესს და მის შინაგან სულიერ გამოცდილებას, ესეთ დროს იცოდეთ, რომ აბსოლუტურად გულამდე ვერ მოაღწევს ვერანაირი მისი ქადაგება. რაც უნდა მაღალ ფარდობნად ქადაგებდეს და საუბრობდეს და ესე ჭერმეტყველურად გადმოგცემდეს, თუ როგორ ცხოვრობდა და რას გვასწავლიდა მაქსიმე აღსარებელი, მაგალითად, და იოანე დამასკელი. ის მსმენელის გულამდე ამას ვერ მიიტანს. მსმენელს არასოდეს არ გაუჩნდება სულიერი თავის ცხოვრების შეცვლის, იმიტომ რომ ეს განცდა არ მოსდევს იმ საუბარს. ამიტომაც გეუბნებით, რომ სულიერ მოძღვარს მხოლოდ იქამდე შეუძლია გაზარდოს თავის სულიერი შვილი, სადამდეს თვითონ არის სულიერად ასული. რა სულიერ სიმაღლეზეც თვითონ არის. Და შეიძლება რაღაც მომენტში სულიერმა შვილმა, რომელიც გულწრფელია და მოშურნეა ამ სახურებაში, შეიძლება მიაღწიოს იმ სულიერი მოძღვრის სიმაღლეს უკვე და დაინახოს, რომ უკვე ამ ადამიანთან ვეღარ იზრდება. Იმიტომ რომ ამისი სულიერი განვითარების ტემპი უფრო სწრაფია, ვიდრე მისი სულიერი მოძღვრის განვითარების ტემპი. Და რა და ამ ადამიანს აქვს სურვილი, რომ გაიზარდოს კიდე. Და ნახეთ რა ხდება ესეთ დროს, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ შემო ძვირფასებო, რომ რა თქმა უნდა ძალიან უხერხული მომენტია. ძალიან ისეთი საჩოთი, რომ ძალიან მტკივნეული, იმიტომ რომ დამოკიდებ დაკავშირებული ეს რაღაცა ესეთ ცოტა ესეთ უხერხულ თემებთან. მაგრამ იცოდეთ, რომ აი პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ესეთ დროს უნდა გადადგათ ეს ვაჟკაცური ნაბიჯი და გულწრფელად უნდა დაელაპარაკოთ თქვენ სულიერ მოძღვარს და აუხსნათ სიტუაცია, რომ ესე ესე და აიღოთ მისგან კურთხევა, რომ მოძებნოთ სხვა სულიერ მოძღვარს. Მე უფრო მეც გეტყვით, ჯერ ჯობია, რომ მოძებნოთ და აი თუ დარწმუნდებით, რომ იპოვეთ ის, ვისთანაც უფრო მეტად გაიზდებით და უფრო ხარისხიანად გაიზდებით სულიერად, აი ესეთ შემთხვევაში მე მიხვიდეთ და უთხრათ, რომ აი კონკრეტულად აი მოძღვართან აპირებთ გადასვლას და აიღოთ მისგან კურთხევა არსებული მოძღვრისაგან, რომელიც თქვათ მანამდე თქვენ რაღაც ეტაპამდე გაგმაყოფილებდათ და მოგწონდათ მასთან ურთიერთობა. ოღონდ აი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის აქ ერთ-ერთი. აუცილებელია გულწრფელობა ჩემო ძვირფასებო. ადამიანი უნდა იყოს გულწრფელი საკუთარ თავთან. გულწრფელი უნდა იყოს აი მოძღვრის შეცვლის მომენტშიც. მან უნდა იცოდეს, რატომ ცვლის სულიერ მოძღვარს. არ უნდა შეცვალოს იმიტომ მან სულიერი მოძღვარი, რომ
თქვა რაღაცა უფრო მეტად მოეწონა ფიზიკურად, ან უფრო მეტად როგორ გითხრათ რა. რაღაც მოდის გამო, რაღაცის გამო, ან თუნდაც იმის გამო, რომ თქვა სული რა მოძღვარმა რაღაცა კაცრად მოექცა მას. ის უნდა დაფიქრდეს უპირველეს ყოვლისა, რომ რატომ მომექცა მე ჩემი სულიერი მოძღვარი ესე მკაცრად. შეიძლება შენ გჭირდება ეს მკაცრი საქციელი და ამიტომაც გეკცევა, ხო, მშობელიც ექცევა მკაცრად შვილს, ხო? როდესაც შვილი არასწორად იქცევა, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ მე შვილმა მშობელი უნდა შეცვალოს. არავითარ შემთხვევაში, ხო? უნდა მიიღოს მან ეს ყველაფერი სიყვარულით, მადლიერებით. რთულია სიმკაცრის მადლიერებით მიღება, მაგრამ თუ შენ გულწრფელი ხარ და გინდა რომ გაიზარდო, მიიღებ ამასაც აუცილებლად. ამიტომ ვამბობ, რომ ეს ძალიან ისეთი ფრთხილი მომენტია. ძალიან სახიფათოა ეს. აი აქ ეს ბეწვის ხიდია, სადაც შეიძლება ეს მაგმა მოგატყუოს. ხშირია კიდე ისეთ შემთხვევები, როდესაც მოძღვარს ძვლიან იმის გამო, რომ მაგალითად რაღაცა ცოდვის აღიარება ეუხერხულებათ მასთან. და აი მამოვა იმე და ჩემს მოძღვარს რაღაცა სხვა ურთიერთობა გვაქვს და არ შემიძლია ეხლა ეს ცოდვა რომ უთხრა მას და რა გავაკეთო. და მე მირჩევნია რომ თქვა რაღაც შეცვალო მოძღვარი. აი ბევრი სირთულია ჩემო კეთილო ადამიანი, ძალიან ბევრი სირთული, მაგალითად ეხლა როდესაც შენთან მოდიან ხოლმე სხვა სულიერი მოძღვრის შვილები და გამოხატავენ სულს რომ გადმოვიდნენ ჩემთან, მე ძალიან ისეთ გამოკითხვას უტარებ მათ, რომ დავადგინო მიზეზი, რის გამო მოდის ეს ჩემთან. თუ მე დავადგინე, რომ ეს ადამიანი გულწრფელია თავის ძიებაში, დუფალს ეძებს, მოშურნეა ძიებაში, მართლა წრფელა წყურია, მაგრამ სულიერი მოძღვარი ვერ აკმაყოფილებს მის სულიერ მოთხოვნილებს, ხო? ესე შემთხვევაში მე ვაძლევ მას კურთხევას, რომ გადმოვიდეს ჩემთან, უფრო მეუბნები ხოლმე, თუ კი რეალური ურთიერთობაა და ცოცხალი ურთიერთობაა მასა და მის სულიერ მოძღვარს შორის, რომ აუცილებლად აიღოს კურთხევა და ისე წამოვიდეს. ეხლა თუ კი 2 და 3 და 4 წელია უკვე არ მისულა, მაგრამ ნომინალურად ქვია მისი მოძღვარი, ნუ ესე შემთხვევაში მეუბნები, რომ პირდაპირ მოვიდეს. თუ როცა ცოცხალი ურთიერთობაა, ყოველთვის მეუბნები, რომ ჯობია, რომ აიღოს, იმიტომ რომ ეს ელემენტარული ეტიკეტია, პატივისცემაა, კულტურაა, რომ ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში შენ სულზე ზრუნავდა, ჩააყენო საქმის ყურში და უთხრა და აიღო მისგან ნებართვა, კურთხევა, რომ გადახვიდე სხვა სულიერ მოძღვართან და აუხსნა, რატომ აკეთებ ამას. არის შემთხვევები, როდესაც ფრკოლდებიან მოძღვრის ამ თუ იმ საქციელის გამომორწმუნეები და სამწუხაროდ ჩვენს სულიერი მოძღვრები უმდლებიც არ ვართ ეხლა ფრთიანი ანგელოზები, ხანდახან ჩვენს გვეშლება რაღაც რაღაცეები. და ხანდახან არის რომ სულიერი მოძღვრის მიერ ჩადენილი შეცდომა თუ ზოგ შემთხვევაში დანაშაული ძალიან დამოუკმებელი ხდება მისი სულიერი შვილისთვის იმდენად რომ მას აღარ შეუძლია უკვე მასთან რომ გაიხსნას და მასთან სულიერი ურთიერთობა იქონიოს. ამისი უამრავი შემთხვევა არსებობს და მე აღარ დავწრულმანდები. ესეთ შემთხვევაშიც მე ვცდილობ ხოლმე რომ უთხრა რომ აი თუ შეძლებ და ვცდილობ ხოლმე მოвихმარო ამ ადამიანს რომ გადალახოს ის დაბრკოლება რომელიც აქვს მისი მოძღვრის მიმართ, მაგრამ ნუ თუ ის ამას ვერ ახერხებს, მაშინ უკვე ურჩევ რომ შეიცვალოს მოძღვარი, იმიტომ რომ დაბრკოლებულ მდგომარეობაში ყოფნას და ნომინალურად დარჩენას უბრალოდ თავის სულიერ მოძღვართან ნომინალურ სულიერ შვილად, რა თქმა უნდა, ჯობია რომ რაღაც უხერხულობის გამო ჯობია რასაკვირველია რომ შეიცვალოს მოძღვარი და გქონდეს ის სულიერი ურთიერთობა რომელიც უნდა გქონდეს. ამიტომ გეუბნებით რა, როდესაც მე აი ვეძიები ხოლმე ყოველთვის ძირის ძირობამდე, თუ დავინახე რომ გულწრფელი ადამიანი უფლის ძიებაში და რეალურია ის მიზეზები რის გამოც მას სურს მოძღვრის შეცვლა, ესე შემთხვევაში ვაძლევ ამის კურთხევას. წინამდეგ შემთხვევაში მე ურჩევ ხოლმე რომ მოდი, ჩემო კარგო, ჯერ შენ თავში გამოიძიე კარგად. გამოიკვლიე საკუთარ თავში, რომ შენში ხომ არ არის მიზეზი ამ ყველაფრის. იმიტომ რომ დიდია ალბათობა იმისა, რომ აღმოჩნდეს, რომ სწორედ შენშია მიზეზი. და შენ ეძებდე ამ დროს მოძღვარში. და ყოფილა ისეთ შემთხვევებს, როდესაც ჩემი რჩევის შემდეგ სწორედაც რომ აღმოუჩენიათ საკუთარ თავში ადამიანებს ეს მიზეზი მადლიერებითაც მოსულენერი ჩემთან. და მადლობაც გადაუხდიათ, რომ აი მამო, რა კარგი იყო, რომ მითხარი, იმიტომ რომ მე დავინახე, რომ თურმე ჩემში ყოფილა პრობლემა და მოძღვარში არ ყოფილა. ამიტომ
იცოდით რომ ეხლა რასაც შეკითხვი სამავტორი ამბობს რომ აი ლუცვაც მიჭირსო ჩემი მოძღვრისთვისო ხო აქ როგორ ჩანს მას რაღაცა წენაც ამუნძრავებს ამ შემთხვევაში როგორ ჩანს რაღაცა რაღაცაზე გულნატკენია მოძღვრის რაღაც აქციელის გამო და ეხლა მე გულნატკენობას და წენას კიდევ ერთხელ ვიტყოდი რა რომ ჯობია რომ მოერიოს ადამიანი, ჩაუღრმავდეს კარგად რის გამო ხდება, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით რა რომ მოძღვარიც ადამიანია. ჯობია რომ თუ მასთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა, მიხვიდე გულწრფელად უთხრა რომ აი მამაო, შენგან მე ეს მეწყინა, ვერ გავიგე, ვერ მივიღე და ამიხსენე ძალიან თქო, გამაგებინე, გამარკვე ამ ყველაფერში რა. და მე დარწმუნებული ვარ რომ თუ მოძღვარს მართლა უყურს მისი სულიერი შვილი, აუცილებლად ეცდება რომ გაარკვიოს. Და აი თუ მიუხედავად შენი ყველანაირი მცდელობისა, მიუხედავად იმისა, რომ ეძებე საკუთარ თავში მიზეზი აი ამ დაბრკოლებისა, ცადე მასთან ურთიერთობის დალაგება და მიუხედავად ამისა, მაინც ვერ დალაგდა, მაინც ვერ მოწესრიგდა და მაინც იგივე პრობლემები დარჩა, ნუ ესე შემთხვევაში კიდევ ერთხელ გეუბნებით. არათუ შეიძლება, არამედ აუცილებელიც კი არა, რომ შეიცვალო მოძღვარი, იმიტომ რომ სხვანაირად გაიყინები. რაღაცა ხათრის გამო, უხერხულობის გამო დარჩები ერთ ადგილზე და ვერ გაიზრდები სულიერად. სხვა შორის მოდი ესე ვთქვათ, არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც თვითონ სულიერი მოძღვრებიც ხანდახან რაღაცა ვერ ძლებენ ხოლმე იმ სტუმებას და არასწორად იქცევიან ხოლმე და რაღაცა ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ სულიერი შვილი, ანუ მოკლედ ნებისმიერ ფასად. და რაღაცა უხერხულებენ მას, ანამუსებენ, ეუბნებიან, რომ აი რატომ ტოვებ, რატომ და მიმატოვო, რატო ხარ უმადური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში მე პირდაპირ შემიძლია უთხრა ადამიანს, რომ ესე დროს, როდესაც შენ დარწმუნებული ხარ შენს ნაბიჯში და გულწრფელი ხარ საკუთარ თავთან და საკუთარ მოძღვართანაც, შენ ამ დროს გულჩვილობიდან არ უნდა იმოქმედო და უნდა გააკეთო ის, რაც სწორია. მე მგონი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით მეტი ამჯერად აღარ გვინდა. შემდეგი შეკითხვა ესეთია. მამო, საღამო მშვიდობისა, ვარ ემიგრაციაში, მყავს 2.5 თვის შვილიშვილი. 40 დღის მერე მიიყვანეს ეკლესიაში, მაგრამ მონათლული არ არის. ვიხსენიებ ლოცვაში, შვილი იესე, რამდენად სწორია ჩემი ლოცვა და რას მირჩევთ. უფალმა გაგახაროს და გაგაძლიეროს. მადლობა ჩემო კარგი შეკითხვისთვის. როდესაც შვილი არ არის მონათლული ჯერ, რა თქმა უნდა, შენ შეგიძლია მოიხსენიო შენს პირად ლოცვებში, იმიტომ რომ ის უკვე ადამიანია, მას უკვე სული გააჩნია, სახელი ჰქვია თავისი. შენს პირად ლოცვებში შეგიძლია მოიხსენიო, ისევე როგორც გიყვარს ხო და ეს სიყვარული უნდა იცოდეთ კეთილ ადამიანებო, რომ უკვე ლოცვა, უფრო მეცაც გეტყვით. სიყვარული არის ლოცვა და არა სხვა რამე. და როდესაც ადამიანს მეორე ადამიანი უყვარს, იცოდეთ, რომ მისი გული მუდმივად ლოცულობს მისთვის. იმიტომ რომ ნამდვილი ლოცვა სიყვარულია, გულსფელი სიყვარული. და შეიძლება პირიქით, ეხა ადამიანს საკუთარ გიყვარდეს და იდგე დილიდან საღამომდე ხატებთან და რაღაც ლოცვებს ამბობდე და ეს იცოდე ლოცვად არ შეგეწირება ღვთის წინაშე, თუ შენ არ გიყვარს და თუ შენ არ ცდილობ მაინც, რომ შეიყვარო ის ადამიანი და არ თხოვ ღმერთს ამ სიყვარულს. ესე ლოცვაზე ამბობს სწორედ დავით წინასწარმეტყველი, რომ ლოცვა იმისი ცოდვად შეერაცხენ მასო, ანუ არ ისეთ შემთხვევაც, როდესაც ლოცვაც კი შეიძლება ცოდვად შეგერაცხოს ადამიანს, ამიტომ აქ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. და როდესაც გიყვარს ადამიანი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, შენი გული ყოველთვის მუდმივად ლოცულობს იმ შემთხვევის საყურებ ადამიანებს. მუდმივად. და ეხა ცხადია, ეხა როდესაც შენ შვილი შვილზეა ლაპარაკი, ეხა ბუნებრივია, ხო გიყვარს ძალიან და ეს უკვე ლოცვა. და შენს პირად ლოცვებში ყოველთვის შეგიძლია მოიხსენიო ის, რა თქმა უნდა, და რასაკვირველია, უნდა იულოცო იმისთვისაც, რომ მშობლებმა რაც შეიძლება დროულად მონათლონ, რომ შესაძლებელი გახდეს, რომ ყველანაირი ეკლესიური მსახურებაც ჩატარდეს უკვე მასთან მიმართებაში, წაიყვანონ, აზიარონ, წირვაზე მოიხსენიო, პარაკლისი გადაუხადო, ზეთიაცხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა მნიშვნელობა და შინაარსი აქვს პირჯვრის გადაწერას? ასევე სწორად პირჯვარი როგორ უნდა გადავიწეროთ? მოდი უკვე დავიწყოთ, სწორად როგორ უნდა გადავიწეროთ პირჯვარი. პირჯვარი უნდა გადავიწეროთ ესე. აი, ალბათ ყველანი ხედავთ სამი თითი ერთად შეერთებული. ცერა თითი, საჩვენებელი თითი და შუა თითი ერთად ერთდება და არა თითი და ნეკა თითი ერთად არის შეტყუპებული დაბლა,
ეს არის სწორი ფორმა პიჯვრის გადაწერის და ალბათ ესეც სიმბოლიკა იცი, თუ არ იცით და გეტყვით, სამი თითი შეერთებული ერთად აღნიშნავს ყოვლადწმინდა სამებას, რომელიც მართალია სამია, მაგრამ ერთია, ამიტომაც არის შეერთებული. Da ორი თითი ერთად მოკეცილი აღნიშნავს ქრისტეს ორ ბუნებას, ადამიანურს და ღვთაებრივს, რომელიც შეურევნელად არის შეერთებული ერთმანეთთან. Ანუ აი ამ ჟესტით ჩვენ უკვე გამოვსახავთ ჩვენს მრწამს, რომ ჩვენ გვწამს ყოვლადწმინდა სამება ერთ არსება და გვწამს იესო ქრისტე განკაცებული ძეღვთის. Შუბლზე ხდება ჯვარის გამოსახვა პირველი მიდება ხდება შუბლზე, მეორე ხდება უმცელზე დაახლოებით ჯიპთან. Მარჯვენა მხარზე შემდეგ და შემდეგ მარცხენა მხარზე. Ეს არის სწორი ფორმა პირჯვრის გამოსახვის. ხა რაც შეიძლება პირჯვარს და საერთოდ რატომ ვისახავთ პირჯვარს. Იყო დრო მაგალითად, როდესაც ქრისტიანები და სხვა ჩური საკმაოდ დიდხანს ძერდებოდა ეს პერიოდი, მხოლოდ ესე შუბლზე ისახავდნენ პირჯვარს და ეს არ ხდებოდა მთელ სხეულს. დიდხანს იყო ეს პერიოდი. Იყო დრო, როდესაც საერთოდაც არ ისახავდნენ. Ანუ ნაიცით როგორია მე ეს არ არის ესეთი გადამწყვეტი საკითხი ქრისტიანობაში, თუმცა მნიშვნელოვანია და რატომ? იმიტომ რომ პირჯვრის ყოველი გამოსახვით ჩვენ საკუთარ თავს შევახსენებთ, რომ ჩვენ ვართ ჯვარცმული ქრისტეს მოსავნი და მოსიყვარულენი. ჩვენ ყოველთვის შევახსენებთ ჩვენს თავს, ნახეთ კიდევ რას, მარტო იმას კი არა, რომ ქრისტე გაეკრა ჩვენი გულისთვის ჯვარზე და სწორედ ჯვარზე შეძლო და მოახერხა მან ცოდვების დამარცხება და ეშმაკის დამარცხება და ჯოჯოხეთის განქარვება. არამედ ჩვენ პირჯვრის გამოსახვით ასევე შევახსენებთ ჩვენს თავს, რომ ჩვენი ცხოვრებაც ჯვარია. Da ჩვენ ჩვენ წილ საცხოვრებელ ჯვარზე ვამბობთ და გამოვხატავთ თანხმობას, როდესაც პირჯვარს ვისახავთ. Ასე რომ აი ეს შინაარსი დევს პირჯვრის გამოსახვაში, რომ ვახსენებთ საკუთარ თავს ჯვრის არს და მნიშვნელობას. უფალი ბრძანებს ამაზე არაერთხელ ვისაუბრია და კიდევ ერთხელ გავემეორებ, რომ რომელსა უნდეს შემდგომად ჩემს სამოსვლაი, უარყავ თავითვისი, აღიღე ჯვარითვისი და შემომიდექი მე. Ანუ ეს გარკვეულ წილად იმ შეკითხვასაც ეხმიანება, რომელიც პირველი შეკითხვა წავიკითხეთ ჩვენ, რომ აი ტანჯვასთან დაკავშირებით რომ ნახეთ, უფალი გეუბნება, გინდა ჩემამდე მოხვიდე საკუთარი თავი უარყავი? ესეც არ არის ესეთი უმტკივნეულო პროცესი და ესეც საკმაოდ ესეთი ურთულესი რამ არის. შემდეგ უკვე აიღე შენი ჯვარი, ანუ გამოხატე მზადყოფნა იმ ჯვრის ასაღებად, იმ ტვირთის, იმ სიძნელეების, იმ ყველანაირი სირთულის სატვირთავად, რომელსაც ჩვენ უფალი გაგისრებს და შემომიდექი მე. ნახე, ანუ შენ გაიაზრე, რომ თუ მე ღმერთმაც კი, რომელსაც არანაირი დანაშაული ამ ქვეყანაზე არ ჩამიდენია, უმტკივნეულოდ, უპრობლემოდ და უგანსაცდელოდ ვერ შევძელი ამ ხორციელი ცხოვრების გავლა, შენ ციცოდე, რომ იგივე გზა გელის. არ არის მოწაფე უფრო ის მასწავლებლისათვის. ხო? მე თუ მდევნეს, თქვენც გდევნია. ან უნდა გახსოვდეს რა, რომ ამ სოფელთან სიამტკბილობა და უფალთან ერთობა ერთად არ ხდება. ან ერთი ბატონის სახურება უნდა ერთში, ან მეორის. თუ აირჩი უფალს, მაშინ წინასწარ იცოდე, რომ აუცილებლად ეს სოფელი შენ წინ აღკიდგება და ყველანაირი დაბრკოლება შეგიქმნის, იმიტომ რომ სოფელი ბოროტსა ზედას დგას. ამიტომ უნდა გახსოვდეს, რომ ჯვარი ჩვენი ცხოვრების და ჩვენი გადარჩენის სიმბოლოა. ამიტომაც ვიწერთ პირჯვარს და ამიტომაც გამოვისახავთ ჩვენ სხეულს. Და კიდევ ერთი დამატებითი ნიშნულობაც აქვს, რა თქმა უნდა, მოდი ბარემ ესეც თქვა პირჯვრის გამოსახვას, რომ ამით ჩვენ ვისახავთ რა ჯვარს, გამდევნით რა თქმა უნდა, როცა ეს სარწმუნოებით აღესრულება რა თქმა უნდა და არა მექანიკურად, უბრალოდ ხელის მოძრაობით, აი როდესაც სარწმუნოებით ისახავს ადამიანი პირჯვარს, განდევნის იმ ბოროძალას, რომელიც მას ებრძვის. ანუ ეს ჩვენი რაღაცა ბრძოლის ერთ-ერთი იარაღი არის. აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით, რატომ ითვლება ცოდვად? მცირე თანხაზე თამაშიც კი და ზოგადად ერთი ორი სიტყვა რო გვითხრათ აზარტულ თამაშებს. აზარტულ თამაშებს რაც შეეხება ზოგადად დამოკიდებულებებს, ჩვენ ერთი ლექცია მეუძღვნით დამოკიდებულებებს, ოღონდ იქ
უფრო უმთავრესად სიგარეთთან დაკავშირებით გავაკეთეთ აქცენტი, მაგრამ გეტყვით შემოძვირფასო. აზარტული თამაშებთან დაკავშირებით. აი, აზარტული თამაშების ფსიქოლოგია ნახეთ როგორია, როდესაც იწყებს ადამიანი აზარტულ თამაშს. აი, რატომ არის საშიში, თუნდაც აი რასაც შეკითხვის ავტორი გვეკითხება, თუნდაც მცირე თანხებზე, ამიტომ შენ ეს უკვე გაჩვევს, შენ ეს ამით შენ უკვე ეშმაკი გითრევს თავის თამაში. და ეშმაკთან თამაში ჯერ არავის არ მოუგია შემოძვირფასება. დროებით რაღაც პერიოდში, რაღაც ეტაპზე შენი ცხოვრებისა შეიძლება ეშმაკმა რაღაც რაღაცე მოგაგებინოს. და ეხლა ვიაგიხსნით რა ხდება, ნახეთ, როცა ადამიანი იწყებს თამაში. თავიდან ეს ყველაფერი იწყება გართობისთვის, როგორც წესი, ხო? Ну, вигацис гамо, вигацас тхоус, ам титон гаучდება სურვილი, რაღაცას ბჭყიალა რეკლამა მოხიბლავს ამ რაღაცა სათამაშო აპარატების თუ казиноს და რაღაცა და რაღაცა გადადგებს რაღაც სულებუთ ნამის, ხო? ნახეთ რა ხდება. საწყის ეტაპზე ეს ყველაფერი ბუროტისაგან იმართება, შემოკეთილი ადამიანებო, მე ბევრჯერ მინახავს რა, ამის შემსწრევ ყოფილა რა. მადლობა უფალს, რომ ცხოვრებაში არ მითამაშია, მე ყოეთყობა იმდენი გონიერება და სიძნე, მაგრამ დაუკვირვები ვარ და ჩემთან ყოველი მეორე თუ არა ყოველი მეხუთე ადამიანი მაინც ამ პრობლემით მოდის. ან თავად მას აქვს ეს პრობლემა თამაშზე დამოკიდებულების და ან მის რომელიმე ოჯახის წევრს, შვილს, მეუღლეს და ასე შემდეგ. საწყის ეტაპზე ეშმაკი მას აგებინებს. და რატომ აგებინებს? რომ დააჯეროს, რომ აი როგორი იღბლიანია. და როგორ შეუძლია მოგება, როგორი მაგარია, ვიღაცა კი აგებს, მაგრამ სამაგეროდ ეს იგებს. ცხოვრება ხო ხან მოგება, ხან წაგება, ამიტომ ნუ ეს იგებს, ვიღაცა აგებს. ნელ-ნელა ითრევს, ნელ-ნელა სურვილს უჩენს და აი როგორ გითხრათ, აი მოდი ამ სიტყვას გამოვიყენებ, ესეთი ქალაქური სიტყვა, რომელიც ყოველსაც გასაგები იქნება, რა, რომ აი მუღამს უჩენს აი ამ თამაშის და მოგების. და როდესაც ადამიანი უკვე მოწამლულია ამ ყველაფრით და უკვე დარწმუნებულია, რომ რა მაგარია, ნახე როგორ უმართლებს და იგებს ყველაფერს. როცა ხედავს უკვე ეშმაკი, რომ ეს ადამიანი უკვე დამოკიდებული გახდა ამ თამაშზე და უკვე მოთხოვნილებად ექცა, შემდეგ წააგებინებს. წააგებინებს, შეიძლება წააგებინოს რაღაცა ნაწილი იმისა, რაც მანამდე მოიგო. მერე რა ფიქრობს ადამიანი? დიდი ამბავი ხა თუ წააგო კაცო, წაგება და მოგება ხო ძმები არია. ხვალე მოიგებს. დღეს შეიძლება რაღაცა ცუდ პალასაზეა, როგორც იტყვიან ხოლმე. აი ხვალე უკვე რაღაცა გაუმართლებს ნამდვილად რა. მერე ადამიანი იწყებს რა, ისიც უკვე რაღაცა ნიშნების ძებანას რა, რომ მაგალითად ხა ხვალ თუ კაი დილა გათენდება და თუ მზიანი დღე არის, ესე იგი ისეთი დღე არის, რომ უნდა მოიგოს ყველა ვარიანტი. ან მაგალითად დილით თუ რაღაცა დედა ან მეუღლე სახლში დილით თქვათ რაღაცა ყავას მეუტანს ლოგინში, ესე იგი ყველა ვარიანტი ისეთი დღეა, რომ ეხლა უნდა მოიგოს. და ესეთ რაღაც სულელურ რაღაცა მიზეზების ძიებას იწყებს და შექმნას თვითონ, რომ დააჯეროს საკუთარი თავი, რომ აი ესე რა, ნამდვილად ესეა რა და всё, აი დღეს ის დღეა, როცა ჯეკპოტი უნდა მოხსნას. შემდეგ იწყება წაგებების სერია. როდესაც ადამიანი მიდის უკვე იმ ზღვართან, ოღონდ ეს საწყის ეტაპზე ხდება მხოლოდ თამაშზე დამოკიდებულების, როდესაც მიდის უკვე იმ ზღვართან ადამიანი, რომ უკვე ხვდება, უკვე უნდა აი ის ისა გაიაზროს უკვე, რომ რაღაცა ცუც ხო არ აკეთებს კაცო, რაღაცა ცუდად ხო არ შეტოპა ამ ყველაფერში და მოდი სანამ დროა უკან ხო არ დაიხიოს, ხომ და მოაგებინებს უცებ ისევ დიდ თანხას. და ადამიანი კვლავ რწმუნდება, ას ლაპარაკო კაცო, ეს უბრალოდ ეჩვენებოდა ხა ის პერიოდი ხა, როცა აგებდა და წაგება და მოგება ხო არ ინძო, სუ ხო არ მოიგებს არა, ხა რაღაც მომენტებში ხანდახან წააგებს ხოლმე, მაგრამ აი ნახე, შეიძლება ისეთ თანხა მოაგებინოს, რომელიც მთლიანად ამოაგდებინოს იმ წაგებულ თანხას და კიდე დარჩება კიდევაც რაღაც თანხა, რა თქმა უნდა, იმ დარჩენილ თანხასაც მე ადამიანი ისე თამაში ხარჯავს და დროთა განმავლობაში ადამიანი ექცევა აი ამ მოჯადებულ წრეში, რომლიდანაც როგორც სიყვი ბორბლიდან ისე ვერ გამოდის. ანუ თავისი მდგომარეობიდან გამოსავლად ისევ თამაში ესახება მას. ნახეთ რა ხდება მერე. დროთა განმავლობაში ადამიანი იმდენად ხდება დამოკიდებული და მოწამლული, იღვიძებს თუ არა პირველი ვერასაც აკეთებს და მე მინახავს და მოსულან ჩემთან ადამიანები, ჩემი სულიერ შვილებს, რომელსაც უთქვამს, ვაი მამო, ხო ზუსტად ვიცი
რო ჩემთვის დამღუპველია, ხო ზუსტად ვიცი რომ არ უნდა ვდგამდე ხამნა, ვიცი არ უნდა მივდიოდე იქ, მაგრამ აი თითქოს ვერ ვიმორჩილებ ჩემს თავს და თითქოს ფეხები თავისით მიდია, უცი თეთრი რომ მიდის, მაინც მივდივარ იქ რომ ვითამაშო. ეს არის უკვე ძალიან რთული ფაზა დამოკიდებულებისა და ნახეთ რა ხდება ამ დროს მე დროთა განმავლობაში. თუ კი ადამიანი მუშაობს, ნელ-ნელა იწყებს მთელი თავისი შემოსავლის მიტანას ამ კაზინოში და სათამაშო აპარატებში და ხარჯავს სულ. შესაბამისად ეს ყველაფერი ოჯახს აკლდება, ხო ოჯახს რო აკლდება, ოჯახში უკვე კონფლიქტი იწყება მეუღლესთან, ხო, იმიტომ რომ ხედავს, რომ მეუღლე ხედავს, რომ ეს ფული სადღაც ქრება და ოჯახს არ ხმარდება. ნელ-ნელა ეს ყველაფერი უკან-უკან მიდის, ხო? შემდეგ უკვე ადამიანს აღარ ყოფნის, ნუ ხშირ შემთხვევაში სამსახურსაც კარგავენ ხოლმე ესეთი ადამიანები. შემდეგ აღარ ყოფნის ის შემოსავალი, შემდეგ იწყებს უკვე სახლიდან რაღაცების გატანას. იწყებს ბეჭდების, საყურებების, ოქროულობის დალომბარდებას, იწყებს ტელეფონის დალომბარდებას, იწყებს მეუღლის კუთვნილი ნივთების გატანას სახლიდან, ლეპტოპის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ კი რაიმეს დალომბარდება შეიძლება, საიდანაც შეიძლება თანხა იღოს, თანხა რომლითაც ის ითამაშებს. შემდეგ როდესაც აქ უკვე ამოიწურება ოჯახშიც რაღაც რესურსი, იწყება უკვე მეგობრებისთვის თხოვნა, რომ მოდი რა შენი ტელეფონი დამალომბარდებინე, რაღაცა მჭირდება საქმისთვის. ან რაღაცა ბეჭედი, რაღაცა ნივთი, მანქანა. როდესაც ეს ყველაფერიც ამოიწურება, ყველაზე მძიმე ფაზა არის, როდესაც უკვე ადამიანი სახლს ალომბარდებს. იმის იმედით, რომ აუცილებლად მოიგებს, მე აქ ციტყურებღება კეთილო ხალხო. ყოველთვის როდესაც მოთამაშე იღებს თანხას, სთხოვს სესხს თავის მეგობარს, ახლობელს, გამოაქვს მიკროსაფინანსოდან რაღაცა გარკვეული სესხი, ხო, იცოდეთ, აი ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის მოთამაშე დარწმუნებულია, 100% არის დარწმუნებული ეშმაკისაგან, რომ აი ეხლა მოიგებს. ამიტომაც არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ უკვე მატყუარას რეპუტაცია ექნებათ ყველა მისი ახლობელის ოჯახის წევრის მეგობრის თვალში, ისინი რეალურად მატყუარები არ არიან. იმიტომ რომ ისინი გულწრფელნი არიან. უბრალოდ მოტყუებულნი არიან თვითონ ეშმაკისაგან. თორე მათ ყველას სჯერათ, გულწრფელად სჯერათ, რომ ნამდვილად მოიგებენ. აი დღეს არის ის დღე, როცა უნდა მოიგოს და ყველაფერი დაალაგოს რა. ყველავალს გაისტუმრებს და კიდე იმდენი დარჩება, რომ უკვე იცხოვრებს და იცხოვრებს, და აი მე უკვე დაანებებს თავს თამაშს. მაგრამ როგორც თქვენ სწორად ხვდებით, ეს ყველაფერი ესე არ ხდება, იმიტომ რომ ეს პროცესი ეშმაკისაგან იმართება და საბოლოო ჯამში მიდის იქამდე საქმე, რომ ადამიანი სახლსაც კარგავს. მე ადამიანები ვიცი, რომ არათუ ერთი, არამედ რამოდენიმე სახლი აქვს დაკარგული და მიდის ძალიან მძიმე მდგომარეობამდე. და საბოლოო ჯამში ნახეთ, სადამდე მიყავს ეშმაკს ადამიანი. მანამდე ხო სულ ატყუებს და სულ ეუბნება, რომ აი ეხლა მოიგებ, ეხლა მოიგებ, ეხლა მოიგებ, აი დღეს შემთთვის ესეთი იღბლიანი დღე, აი დღეს მოიგებ, დღეს, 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 დღეს. და ნელ-ნელა, ნახეთ, საბოლოო ჯამში რა მდგომარეობამდე მიდის ადამიანი. მეუღლესთან უკვე გაფუჭებული აქვს ურთიერთობა, ხშირ შემთხვევაში ოჯახი ინგრევა ამის გამო. სამსახური აღარ აქვს, მეგობრები აღარ ენდობიან. ნელ-ნელა შემოეცალენ ახლობლები, მეგობრები, იმიტომ რომ ყველასთან უკვე მატყუარეს რეპუტაცია აქვს. ხედავს, რომ ყველა გაურბის უკვე, იმიტომ რომ გადასაყრელი ფული არავის არ აქვს და არავის არ უნდა რომ მისცეს ამ ადამიანს თანხა იმის გამო, რომ ყველა მიცის, რომ ის წავა და ითამაშოს და დაკარგავს იმას. და დროთა განმავლობაში მე სახლს კარგავს, კარს კარგავს, ვალებში იხრჩობა, იმიტომ რომ ის ვალები რაც აქვს აღებული უკვე აღჩობს და ვერაფერ თუ აღარ ისტუმრებს, მანამდე თუ ატყუებდა ეშმაკი, რომ აი ეხლა მოიგებ, ეხლა მოიგებ, ეხლა მოიგებ, როდესაც უკვე უკანასკნელ ფაზამდე მიიყვანს, როცა უკვე არაფერი აღარ გააჩნია, პიროვნულადაც ბოლომდე დეგრადირებული, დემორალიზებული, თავიდან ბოლომდე არაფერი აღარ გააჩნია, არა ოჯახი, არა თავისი ღირსება და რეპუტაცია, არა მეგობრები, ახლობლები, სამსახური, არაფერი აბსოლუტურად და ყველამდე ირჩება ვალებში, მერე ჩვენ ერთხელ ეშმაკი დასცინებს და ეტყვის შესაწყალოში: აბა სარკეს შეიხნე, რას გავხარ, არაფერი შენ აღარ გაგაჩნია, შენ კაცი ხარ, ეხლა ეტყვის, ცოლი შენ აღარ ეკავს, შვილებს შენ აღარ უნდა ხარ, მეგობრებს შენ აღარ ეკავს, სამსახურში შენ აღარ ეკავს, გვალებში იხჩობე, რა კაცი ხარ ეხლა შენ. და შედეგი რა არის მერე და რისთვის ხდება ეს ყველაფერი, მიაქციეთ ყურადღება კეთილო ხალხო, რომ ადამიანი სასოწარკვეთილების მდგომარეობაში მიიყვანოს ეშმაკმა და სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ და ჩემს პრაქტიკაშიც ყოფილი ესეთ შემთხვევები,
მიდის მერე ადამიანი და საცოტაკოთი მდგომარეობაში იკავს თავს. ხედავთ? აი ხა თქვენ თუნ უპასუხეთ თქვენს თავს და თქვენ შეკითხვას, მცირე თანხაზეც კი უნდა ითამაშოს ადამიანმა თუ არ უნდა ითამაშოს. როდესაც ეს საბოლოო ჯამში აი ამ მისკენარი გათვლილი და აი ამ მიზანს ისახავს ეშმაკი ყოველთვის, როდესაც თამაშს აწყებინებს ადამიანს. შემდეგი შეკითხვა ესეთია. კითხვა მაქვს ასეთი: წარსულში ცუდი რაღაც გადამხდა სასულიერო პირთან დაკავშირებით. რის შემდეგაც წლებია ვერ ვანთებ სამთელს, ვერ ლოცულობ და ვეღარ შევდივარ ტაძარში. აღსარებაზე ხომ ლაპარაკი ზედმეტია, მაგრამ გულში ყოველთვის შემდა უნებურად ლოცულობ. მინდა დავძლიო შიში, მაგრამ ვერ ვახერხებ. ასე სახლიდან და გულში ნალოცი შემეწევა, ვიცი რომ ზიარება და აღსარება ეს აუცილებელია, მაგრამ არ შემიძლია. ძალიან დიდი მადლობა ასევე ამ შეკითხვის ავტორსაც, იმიტომ რომ სამწუხაროდ ხშირია ხოლმე ესეთ შემთხვევები, როდესაც სასულიერო პირის დაუდევარი საქციელის გამო ესა თუ ის ადამიანი ბრკოლდება და შემდეგ უჭირს უკვე ეკლესიასთან ურთიერთობა, ეკლესიური ურთიერთობები, ეშინია უკვე ზოგადად სულიერ მოწყვეტან მისვლა, იმიტომ რომ შიში აქვს, რომ შეიძლება იგივე განმეორდეს. საერთოდ ადამიანს ახასიათებს ეს თვისება, როდესაც რაღაცა ცუდს ხედავს, ამ ცუდის განზოგადებას ახდენს შემდეგ უკვე რა, რომ აი ვიღაცა ცუდს ნახავს და ჩათვლის, რომ ყველა ესეთი. ახლა კარგს რომ ნახავს, მაშინ კი არ განაზოგადებს, რომ ყველა კარგი ყოფილა. არა, მაგრამ აი ცუდს თუ ნახავს, ეშმაკი, მაშინ იმუშავებს იქ და ეტყვის, რომ აბა ხარ, ეს თუ უნდა მიხვიდე ეკლესიაში, ხო ხედავ რანაირები არიან სასულიერო პირები, ხედავ როგორ მოგექცა. ეს თუ ესეთი, ახლა დანარჩენები რატო იქნებიან უკეთესები და უმეკლით ადამიანს ამკოლებს, ადამიანი ვეღარ მიდის ტაძარში. მე აი როგორც ახლა ეს ადამიანი წერს, ვეღარც ტაძარში შევდივარ, ვეღარც ანთელს ვანთებო, მოძღვართან მისვლაზე და აღსარების თქმაზე უკვე ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ როგორც ჩანს რაღაცა მძიმე მოხდა მის ცხოვრებაში და რაღაცა რთულ რაღაცა ფაქტს უკავშირდება მისი აი ძალიან ესეთ სიმძიმესთან ასოცირდება მისი ურთიერთობა ეკლესიასთან რა. და ამბობს, რომ ეხა გულში ლოცვა და ჩემდა უნებურად ლოცულობ და გულში ლოცვა და ვედრებაო შემეწევაო მხოლოდო და ეს საგმარისი იქნებაო, ვიციო რომ ზიარება და აღსარება აუცილებელიაო, მაგრამ არ შემიძლია. ჩემო ძვირფასო, მე ესეთ რამეს გეტყვი და ვეტყვი ყველა იმ ადამიანს, ვისაც ესეთი შეკითხვა აინტერესებს. ნახეთ, რო გჭირდეთ რაიმე ხორციელი დაავადება, მაგალითად კბილი გაწუხეთ, მიხვიდეთ კბილის ექიმთან და კბილის ექიმა არ გიმკურნალოთ ისე როგორც საჭირო, გამოგართვათ ფული და ვერ უმკურნალოს იმ კბილს, ანუ თქვენ რა პრობლემითაც მასთან მიხვიდით, ვერ მოაგვაროს ის პრობლემა. არის სამწუხაროდ ისეთ შემთხვევებიც, რომ თქვათ ჯანსაღი კბილისთვის უმკურნალიათ ხოლმე და ის ჯანსაღი კბილის დაუავადებიათ იმის მაგივრად, რომ თქვათ ის სამკურნალო კბილი მოერჩინათ, ხო? ანუ დააზარალოს ექიმმა შეიძლება ადამიანი, ხო? ეხა ეს მე კბილის ექიმის მაგალითი მოგიყვანე, თორე ეხა მაგის გარდა კიდე უფრო რთული შემთხვევებიც არსებობს, რომელიც უფრო მნიშვნელოვან ორგანოებს უკავშირდება ადამიანისა, ხო? რა ხდება ამ დროს, ნახეთ. ჩვენ ნუ თუ საერთოდ უარს ვამბობთ მედიცინაზე და გამოგვაქვს დასკვნა, რომ ყველა ექიმი ერთნაირია და საერთოდ აღარ უნდა მივიდეთ არანაირ ექიმთან. რა კი ერთი ექიმი ნახეთ, რომელმაც თქვათ რაღაცა არასწორად მოგვექცა და დაგვაზარალა. ეს ხო არ ვიქცევით ჩვენ. შეიძლება გული დაგწყდეს, გვეტკინოს, რომ აი რატომ მოგვექცა ეს ექიმი ეს. გაუბრაზდეთ კიდევაც, შეიძლება რაღაცა ღონისძიებასაც მიმართოთ, მაგრამ განა ჩვენ არ დავიწყებთ ძებნას კარგი ექიმისა, რომელთანაც უნდა მივიდეთ და ვინკურნალოთ, აბა დაფიქრდით. გავიკითხავთ, ახლობლებს კითხავთ, მეგობრებს კითხავთ, გამოვიკვლევთ კარგად რა, აი ვინ არის ის, ვინც ანდოა და ვინც მართლა ჯანსაღკბილს კი არა მოგიღებს, არამედ იმ ავადმყოფს უმკურნალებს და განკურნავს. ამ თქვათ რაღაც რომელიმე შენს სხეულის ორგანოს, რომელსაც შეიძლება რაღაცა სჭირს. ხო მასე? და რატო არ ვიცევით ჩვენ სულიერ მოძღვართან მიმართებაში ესე? სულიერ მოძღვარი ხო ექიმია სულის? და თუ კი ვთქვათ კონკრეტულ მექიმ არ გაამართლა და შეიძლება რაღაცაზე გული დაგწყდა და რაღაცაზე დაგავრკულა, რატომ არ ეძებს შენ სხვას?
რამდენი კარგი მომზღვარია დღეს, ღვთისმადლი ძალიან ბევრი შემოძვრფასება. კი სამწუხაროდ არიან მსგავსების და ყოველთვის იყვნენ და ყველა ეპოქაში იყვნენ, რომლებიც უღირსად ატარებენ სასულიერო პირისწოდებას, მაგრამ რატომ უყურებ შენ მარტო მაგას? ეხა კლასიკური შედარება მინდა მოგიყვანოთ, რომელიც არაერთხელ მომიყვანია ხომ ეხა. ქრისტეს 12 მოწაფე ყავდა, 12 მოციქული და აქედან ერთი იუდა აღმოჩნდა გამცემელი. მოწაფე, რომელიც მუდმივად მასთან ერთად იყო, ხედავდა მის ყველა სასწაულს. მოწაფე, რომელიც უფალმა თავის სისხლსა და ხორცს აზიარა. თავისი სისხლი და ხორცი მისცა. მაგრამ ესეც კი არ იყო მას. და გაყიდა, გასცა, სასიკვდილოდ გაიმეტა. ამის გამო ეხა ჩვენ ჩვდილს ვაყენოთ პეტრე მოციქულს, მაგალითად იაკობ მოციქულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ნებისმიერ სხვა მოციქულს, ხო? ხო არ ვაყენებთ ჩვდილს? და ნუ თუკი ჩვენ ეხა 12 ერთზე პროპორციას გადმოვიტანთ ეხა დღევანდელი სამღვდელოების რაოდენობაზე, შეიძლება ძალიან ბევრი იუდა და ძალიან ბევრი უმსგავსო სასულიერო პირი აღმოჩნდეს. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ღირსეული არ უნდა ვეძებოთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თავად ეკლესია ეს არასწორი და მცდარი და ეკლესიაში არ უნდა ვიაროთ, წმინდანებს თაყვანი არ უნდა ვცეთ, არ უნდა ვიცხოვროთ ეკლესიური ცხოვრებით, არ უნდა ვიმარხულოთ და ვიზრუნოთ საკუთარი სულის განწმენდაზე, არ უნდა ვილოცოთ და უფალთან არ უნდა გქონდეს ჩვენი ურთიერთობა, არ უნდა ვამბობდეთ აღსარებას და განვიწმინდებოდეთ ამ სინანულის საიდუმლოთი, არ უნდა ვეზიარებოდეთ ქრისტეს სისხლსა და ხორცს, ეს ამას ხო არ ნიშნავს? ამიტომ გეუბნებით რა, რომ სწორად უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს შემოკეთილ და ძვირფასო ადამიანებად. და ნახავთ, რომ თურმე არიან კარგი სასულიერო პირებიც. თუ ადამიანი გულწრფელია ღვთის ძიებაში, ის აუცილებლად მივა ამ ჭეშმარიტებამდე, აუცილებლად მიიყვანს ღმერთი მასთან, ვისგანაც ის იმ თავის სულიერ საზრდოს მიიღებს. ფსალმუნის შესახებ მაინტერესებს. კითხულობდი ფსალმუნებს. ახლა რამდენიმე პერიოდია აღარ ვკითხულობ. შინაარს ვერ ვიგებ და თუ აქვს აზრი ასეთ კითხვას და ზოგადად ლოცვის სიტყვები რომ არ გესმის, აქვს აზრი ასეთ ლოცვას. დილას აღამოს ლოცვების განმარტება თუ არსებობს, ზოგი ისეთი სიტყვაა რომ ვერ ვიგებ. საერთოდ რასაკვირველია, რომ სასურველია, რომ ადამიანს ესმონდეს ის, რასაც კითხულობს. ეხლა აქ ჩვენ ხელს გვიშლის ერთი გარემოება, კონკრეტულად ის, რომ ლოცვები ძველ ქართულ ენაზე არის შექმნილი, ხო? შესაბამისად, ფსალმუნი ძველ ქართულ ენაზეა, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ფსალმუნის თანამედროვე თარგმანიც, თანამედროვე თარგმანი ლოცვის ტექსტი არ არის, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი მშრალია და ვერ იკითხება ისე, როგორც უნდა იკითხებოდეს ლოცვა. ეხა ნახეთ, რაშია საქმე შემოკეთილ ადამიანებმა. გინდა დილას აღამოს ლოცვა იყოს და გინდაც ფსალმუნების კითხვა იყოს, ყოველთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა წაკითხვას. შეიძლება შენ არ გესმოდეს ბოლომდე და ვერ იაზრებდე, დავიწყოთ იქიდან, ყოველთვის უნდა სთხოვო ღმერთს, თუ ღმერთო შემეწიე და ღმერთო გამააზრებინე ის ყველაფერი, რასაც ვკითხულობ, რომ შინაარსიანად ლოცულობდე და არა ზეპირად. მერე თუ კი ვთქვათ, აი როგორ გითხრათ, რომ სთხოვ ღმერთს, ღმერთი გაგიხსნის და შენ თვითონაც უნდა ეცადო, რომ ჩაუკვირდე და ჩაუღმოთ. მერე არსებობს სულიერი მოძღვარი, ხო, რომელთანაც შენ შეგიძლია მიხვიდე და კონკრეტულად დააზუსტო, თუ ვთქვათ რომელიმე ფრაზა ან რომელიმე სიტყვა არ გესმის იმ ლოცვის. რაც შეიძლება აზრი აქვს თუ არა ისეთ ლოცვას, როდესაც არ გესმის ან ნაწილობრივ ან მთლიანად არ გესმის, რას კითხულობ, ხო? მე არ მჯერა, რომ ადამიანს საერთოდ თავიდან ბოლომდე არ ესმოდეს ლოცვა, რომელსაც კითხულობს. დარწმუნებული ვარ, რომ თქვათ რაღაცა ნაწილი მაინც ესმის მას. და ის მეორე ნაწილი თუ არ ესმის, მე მინდა გითხრათ შემოძვრფასებო, რომ ჯობია რომ მაინც წაიკითხო და რატო? იმიტომ რომ შენ ეს ვაწლად გეთვლება ღვთის წინაშე. განსაკუთრებით როცა ფსალმუნს ეხება საქმე, ფსალმუნი როგორ გითხრათ, ვასილი დიდი ბრძანებს, რომ ჯობია რომ ზემ შეწყვიტოსო თავისი ციკლიო,
ულდღიური. ვიდრეო ფსალმუნი შეჩერდეს და ფსალმუნის კითხვა შეჩერდეს. იმდენად მნიშვნელოვანია ფსალმუნები. Იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ფსალმუნის კითხვას ადამიანისთვის და თქვენ თუ მიგიქცევიათ ყურადღება ამჯერად მე ეკლესიურ ადამიანებს მიმართავ. ლიტურგიკული მსახურების დაახლოებით 70-80% ფსალმუნებზე აგებული. Იმდენად მნიშვნელოვანია ფსალმუნები. Თუნდაც ის ჰიმნები, რომლებიც შექმნილია სხვადასხვა მამების მიერ, ფსალმუნის მიხედვით არის გაკეთებული ის ჰიმნებიც, ის მიძღვნები, რომლებიც ამა თუ იმ წმინდანს ეძღვნება, ხო? ამიტომ იცოდეთ, რომ ფსალმუნი ძალიან მნიშვნელოვანი მისი კითხვა. Რა საკვირველია, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ და გირჩიოთ, რომ არსებობს განმარტებებიც, რომლებიც თქვენ შეგიძლია მოიძიოთ, შეგიძლიათ ელექტრონულად მოიძიოთ. Да, საძიებო სისტემაში შეგიძლიათ საეკლესიო მაღაზიებში მიბზანდეთ და იქ იკითხოთ და ნახავთ, რომ არსებობს ფსალმუნების განმარტება და ამ განმარტებებით დაიწყოთ შემდეგ უკვე გააზრება და შემეცნება, როგორც გითხარით, შეგიძლიათ სულიერ მოძღვარსაც მიმართოთ და მანაც აგიხსნათ. Ანუ თუ ადამიანს სურვილი აქვს, რომ გაიაზროს, ის აუცილებლად მივა იქამდე და მიიყვანს უფალი იმ ადამიანთან იქნება თუ იმ რაღაცა ლიტერატურასთან ციკლთან, რომელიდანაც მიიღებს ის იმ პასუხს, რომელიც მას სჭირდება და კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი დილას აღამოს ლოცვების წაკითხვაც სულად. Მაგალითად, მე ყოველთვის ურჩევ ხოლმე, რომ დილას აღამოს ლოცვები იკითხოს ადამიანმა სრულად, შემოკლების გარეშე. Აი მეუბნებიან ხოლმე, რომ მამა აიხშირა და არ მესმის ბოლომდე რას ვკითხულობ. რაღაცა ეზარებათ ის, მაგრამ ნახეთ რა ხდება. მაინც უნდა წაიკითხო ბოლომდე. Იმიტომ რომ ამ დროს შენს თავს ერევი და სწავლობ საკუთარ თავზე გამარჯვებას და სწავლობ იმის გაკეთებას, რაც საჭიროა. შეიძლება ძალიანაც არ ქსია მონებს იმ დროს და ძალიანაც გიზარება, მაგრამ არა, უნდა გააკეთო. იმიტომ რომ ამ დროს შენ იმარჯვებს შენ საკუთარ თავზე და ღმერთი მე როგორც საჩუქარს ისე გაგიხსნის იმ ულცვის შინაარს, როდესაც დაინახავს, რომ შენ გულმოდგინე ხარ და ცდილობ უფალი გაახარო და ცდილობ, რომ შენს აღასრულო ის, რაც საჭიროა და რაც გასაკეთებელი. ესეც ვიცი მე და ჩემი გამოცდილებით ვიცი, დამიჯერეთ და მერწმუნეთ, რომ ის ნამდვილად ასე. ჩვენ დღევანდელი საუბრის დრო ამოგვეწურა და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას ყურადღებისთვის. შემდეგ პარასკევს მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ დავამატეთ პარასკევის დღე შეგნებულად კითხვა პასუხებისთვის და სხვადასხვა თემებისთვის. შემდეგ პარასკევ დღეს გვექნება განვაგრძოთ ჩვენ ამ შეკითხვებს, რომლებიც აქ არის ამ ფურცელზე ჩამოწერილი შეკითხვების გარდა. Მე მითხრეს, რომ კიდევ არის დამატებით კიდევ შემოსული შეკითხვები საკმაოდ დიდი რაოდენობით. მე ესე მოკლე პასუხებს ბოლომდე არ ვცემ შეგნებულად, იმიტომ რომ ვცდილობ, რომ ამომწურავე იყოს ის პასუხი, იმიტომ რომ ჩემი პასუხის შემდეგ შეიძლება კიდევ დამატებით შეკითხვა აღარ გაუჩნდეს ადამიანს და თქვა ის შეკითხვა აღარ განმეორდეს და უკვე რაღაც სხვა შეკითხვას უპასუხოთ. ამიტომ შემდეგ პარასკევს გვექნება ასევე კითხვა პასუხის დღე და შეგახსენებთ ასევე, რომ შემდეგ ოთხშაბათს კვლავ განვაგრძობთ სახარების კითხვას. მადლობა ყურადღებისთვის, ღმერთთან დაბლოცვით.